იმავე პათოს ხედავ ჩვენ ძმაუნდადანო პროტესტანტიზმშიც, როდესაც რომაული კათოლიციზმის სულიერმა და ზნეობრივმა დეგრადაციამ სამართლიანი პროტესტი გამოიწვია მრავალ ადამიანში და პაპიზმისაგან განსხვავებით რეფორმატორებმა იყო ეს ლუთერი, კალვინი თუ სხვა აბსოლუტურად საპირისპირო გეზი აიღეს და სხვა უკიდურესობაში გადავარდნენ ძმაუნდადანო მართლმადიდებელ ეკლესიაში, ესე იგი დაბრუნების ნაცვლად აი ამ ადამიანებმა კიდევ ერთი რელიგია შექმნეს პროტესტანტიზმის სახით და ამ რეფორმატორებმა საეკლესიო ხელისუფლება საერო მონარქიებისა და მმართველობის ხელში ჩააგდეს და საეკლესიო საქმეები სახელმწიფოს დაუქვემდებარეს, ანუ პირიქით აბსოლუტურად საპირისპიროდ მოიქცნენ თუ იქ პაპიზმში ესე იგი პაპო ცეზართან გქონდა საქმე, აქ კიდე პირიქით ესე იგი სახელმწიფოს დაუმოქმედეს, ანუ ცეზარო პაპიზმთან გვაქვს საქმე და ქვეყნის მეთაურს უფლება ეძლეოდა აერჩია თავისი ქვეშევრდომის რელიგიური მმართველიც, მას ჰქონდა ნება სარწმუნოებრივ საკითხებში ჩარეულიყო და მისი სახეცვლილება მიეცა წინასწარ გასაგები იყო, რა თქმა უნდა, საით მიიყვანდა მას ყოველივე ეს და ასეთი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, მთლიანად ანგრევს რელიგიურ ცნობიერებას, მით უფრო რომ მათში უკვე არ იყო ჭეშმარიტების ელემენტები, მაგრამ მთლიანად სისტემურად ნგრევა ხდება ამ დროს, როდესაც საეროს უქვემდებარებს სულიერს და პროტესტანტიზმი თავისი მხრივ უამრავ განშტოებებად ესე იგი დაიყო და კიდევ უფრო დიდი ნაბიჯები გადადგა ამ რეფორმაციისაკენ და თავად პროტესტანტი ღვთისმეტყველებიც კი აღიარებდნენ ამას, აი მაგალითად ერთ-ერთი ამბობდა რომ მე ნათლად ვხედავ რეფორმაციას სად მივყავართ საეკლესიო წესი განგებებისა და იერარქიის უგულებელყოფა გაცილებით უფრო დიდი და გაუსაძლისი ტირანიამდე ვიდრე ოდესმე ყოფილავ და მოლოდინი რა თქმა უნდა მალევე გამართლდა თუ პაპიზმში მხოლოდ რომის პაპს მიენიჭა ძმაუნდადანო უცდომელობის ქარიზმა, ასე ვთქვათ, პროტესტანტიზმში ეს ფაქტობრივად ყოველ ადამიანს მიეცა წმინდა წერილისა და დოგმატების თვითნებური განმარტებისა და აღქმის უფლება, აქ შეიძლება ითქვას რომ ყველა ფაქტობრივად პაპია, ყველა უცდომელია, შედეგად გაჩნდა უამრავი ამხსარებლობა და სექტა, ყოველი ამის შეჩერება, მტრული ბანაკების შერიგება, სულიერის სფეროს მართვა, ხელმძღვანელობა და საერთოდ ეს საერო ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ვეღარ ახერხებდა ეს არც იყო მისი უფლებამოსილება სინამდვილეში და პროტესტანტიზმმა ნელ-ნელა საერთოდ უკუაგდო აზრი ღმერთის ჭეშმარიტი სწავლების შესახებ, ბუნებრივი და ესეთი დასკვნამდე მივიდა, რომ ბუნებრივი ადამიანი აღმოაჩინა მან კი თავისი ესე იგი გონების ინტელექტის განდიდებით ღმერთის ადგილი სწორედ აი ამ ინტელექტუალურმა ადამიანმა დაიკავა. ანუ ადამიანის გონებრივ მონაცემებს პროტესტანტიზმმა გაცილებით უფრო მეტი მნიშვნელობა მიანიჭა ვიდრე რწმენას და წმინდა გადმოცემას და საერთოდ ეკლესიურ მსოფლმხედველობას. ადამიანის გონების აი ამ გაღმერთებამ, მისი ყოვლისშემძლეობის რწმენამ, რაც აბსოლუტურად მიუღებელია რელიგიისთვის, რეფორმაციის შედეგად აი ამ რელიგიის კრიტიკამდე მიიყვანა პროტესტანტები და ხედავ ჩვენ აი ამ საშინელ სენს, სწორედ აი ამ მოვლენამ დაუდო დასაბამი მე-19 საუკუნის ისეთ საშინელ იდეოლოგიებს, როგორიც არის დარვინიზმი, მარქსიზმი, ჰუმანიზმი და ასე შემდეგ და პროტესტანტებმა ფაქტობრივად ღმერთი ადამიანით ჩაანაცვლეს ამ პროცესების საფუძვლიან ანალიზს ჩვენ მღვდელმონაზონი სერაფიმე როუზის ნაშრომშიც ვეცნობით, ის ამბობს, რომ ეხლა პროტესტანტები რელიგიას უპირველეს ყოვლისა სოციალურ პროდუქტად ცხოვრების წესად მიიჩნევენ, ისინი ამბობენ, რომ ჩვენ აღარ ვამტკიცებთ ღმერთში არსებობას,
და მსჯელობთ ადამიანის განვითარებისათვის ღმერთის მნიშვნელობის შესახებ და არამედ ვიკვლევთ თუ როგორი შედეგი აქვს უკვდავების რწმენას ადამიანის ქცევაზეო. რაც აბსოლუტურ ესე იგი მკრეხელობას წარმოადგენს. ხედავთ ჩვენ ასევე რომ რეფორმატორულ წიაღში რელიგია ღვთისმრწმენა აღარ არის ესე იგი მსჯელობის საგანი. მე-19 საუკუნის გამოჩენილი მოაზროვნე და ფილოსოფოსი რენე გენონი ამბობდა ესეთ რამეს რომ პროტესტანტიზმი თავის თავშივე უკვე ალოგიკურია, ის მიილტვისო რელიგიის გაადამიანურებისაკენო და ამავე დროს მართალია მას მხოლოდ თეორიულად უშვებს იმასაც რაღაცას ადამიანურსაცო და ეს ღვთაებრივი გამოცხადების ადამიანურ განმარტებას რომ შეუდგა პროტესტანტიზმმა რა თქმა უნდა უარყო ჭეშმარიტება შემდეგ ყველაფრისადმი აი ამ უარყოფის სულით გამსჭვალულმა შვა ეს დამღუპველი კრიტიკანობა რომელიც ეგრეთ წოდებული რელიგიის ისტორიკოსების ხელში მძლავრი საშუალება გახდა და საერთოდ რელიგიის წინააღმდეგ ისინი მხოლოდ სიტყვიერად უკვე ანიჭებდნენ წმინდა წერილს მთავარ როლს და არ აღიარებენ არანაირ სხვა ავტორიტეტს, მაგრამ სინამდვილეში ესე იგი რელიგიის ისტორიკოსები უარყოფენ თვით წმინდა წერილს და აი ამ სწავლებას, რომლის მიმდევრებიც წარმოაჩინებენ საკუთარ თავს. ჩვენ ამას ვხედავთ, რომ პროტესტანტულ სამყაროში დაიწყო ეს სულისკვეთება, რომ ფაქტობრივად სახარებუსეული სასწაულები, რომლებიც რა თქმა უნდა ლოგიკას არ ექვემდებარება, ვინაიდან ჭეშმარიტი სასწაული ღვთისაგარბოძებული რამ არის და ის არ შეიძლება ადამიანმა რაციონალურად განსაჯოს, მაგრამ სწორედ აი ესეთი რაციონალურად მოაზროვნე და ლოგიკას დაქვემდებარებული რელიგია, რასაც ქვია პროტესტანტები, მათ დაიწყეს ეს კრიტიკა წმინდა წერილისა და მისთვის მისაღებ რელიგიურ შეხედულებას ტოვებდნენ, ხოლო რაც მათ ლოგიკას არ ექვემდებარებოდა, ისინი უარყოფდნენ. და პროტესტანტები ეძებენ არგუმენტირებულ მტკიცებულებას და არარწმენას, რომელიც მეცნიერებასთან კავშირში ესახებათ მათ და აი ამ ბიბლიის კრიტიკის ამგვარი ესე იგი მიმართულების გამო თავად პროტესტანტი თეოლოგები ძლიერმა პანიკამ მოიცვა, აი მაგალითად პასტორი შლეირმახერი, ესე იგი თავის მოწაფეს ლიუკეს წერდა, რომ თუ დავაკვირდებითო თანამედროვე ბუნებათმცოდნეობის განვითარებას, რამდენად მოიცვა მან თავისი ესეთი ეგრეთ წოდებული მეცნიერული მიდგომით ჩვენი სარწმუნოებაო. საშიში წინათგრძნობა მეუფლება ქრისტიანობის ხვედრის შესახებ. ვფიქრობთ, რომ მრავალ შეხედულებაზე, რომელსაც ქრისტიანობის განუყოფილ ნაწილად მივიჩნევდით, უარის თქმა მოგვიწევსო, ჩვენი სახარებისეული სასწაულები, არაფერს ვამბობ, ძველი აღთქმის სასწაულებზე, ადრე თუ გვიან დაეცემა მეცნიერული გამონათქვამებით და რა მოხდება მაშინო კითხულობს პროტესტანტი ღვთისმეტყველი და ამრიგად ესე იგი პროტესტანტიზმი ადამიანის გონებრივი ინტელექტის გაღმერთებით, რელიგიის გამეცნიერებით და წმინდა წერილის გადმოცემისა და ეკლესიის არსის ღვთაებრივი იერარქიის უგულებელ ყოფით შეგნებულად თუ შეუგნებლად ქრისტესში ესე იგი ქმნილ ბუნებას აღიარებს და მართლაც თუ ეკლესიის წყობას ღვთაებრივი იერარქია არ გააჩნია, ბუნებრივად ქრისტეს ღვთაებრივი ბუნების დაკნინება ხდება, ვინაიდან უბრალო ადამიანს არ შეუძლია წმანდადანო ღვთაებრივის შექმნა და არ ლოგიკის თანახმად ეკლესიის იერარქია ადამიანური დადგენილებაა. ამდენად მისი შეცვლაც და უარყოფაც იოლად შესაძლებელი იქნება პროტესტანტების მხრიდან, რაც კატეგორიულად მიუღებელია მართლმადიდებლური მსოფლმხედველობის გამო. ამგვარი მსოფლმხედველობის დამკვიდრებით პროტესტანტიზმმა ერთის მხრივ წმანდადანო ათეიზმს და სხვა უღმერთო იდეოლოგიებს მისცა გასაგანი, მეორე მხრივ სექტანტობას, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ
უამრავ განშტოებებად არის გაყოფილი თანამედროვე პროტესტანტიზმი, თავადაც უკვე ერევათ ერთმანეთში თუ რამდენი კონფესია არსებობს იქვე მათში, მით უფრო წარმოუდგენელი რიცხვია უკვე თავად სექტანტებისა, რომლებსაც ასევე თავისუფალი განმარტების უფლება მიეცათ. ერთი სიტყვით, აი ეს საფუძველთა საფუძველი, რომელზეც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, რომ ადამიანმა უარყო ის დოგმატი, რომ თავად არის დაცემული და პირველქმნილი ცოდვის შედეგად არის დაზიანებული, აი ამან თავისი კვალი გამოიღო შემდეგ უკვე კათოლიციზმშიც, პროტესტანტიზმშიც და ადამიანმა არა ღმერთი, არამედ საკუთარი თავი გააღმერთა, რაც არის კერთთაყვანისმცემლობის კიდევ ერთი სახეობა. ღმერთმა დაგვიფაროს აი ამ განსაცდელისაგან, მით უფრო, როდესაც დღევანდელ დროს ვხედავთ ჩვენ თანამედროვე სასულიერო პირებში სამწუხარო ფაქტებს, როდესაც მაგალითად კონსტანტინოპოლის პატრიარქი ლოცულობს მამაო ჩვენოს ალოცებს რომის პაპს და ერთად ეს კატეგორიულად და უხეშად არღვევს ესე იგი მართლმადიდებლურ კანონებსა და დოგმებს, რაც ჩვენთვის არის ყოვლად მიუღებელი და გულსატკენი რამ და ღმერთმა დაიფაროს მთლიანად ეკლესიამ მსგავსი განსაცდელებისაგან და გაგვაძლიეროს მტკიცედ გვამყოფოს მართლმადიდებლური მსოფლმხედველობის რწმენის დოგმატების დაცვის საკითხებში. დაგლოცოს და გაგვაძლიეროს უფალმა. ამინ.